ბატონო გიორგი, ბატონო იასონ, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ გამონახეთ დრო და მოგზავნით ჩვენ და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს, რადგან გორში რაგბის თემატიკა ნამდვილად აინტერესებს მაყურებელს. პირველ რიგში მე მინდა გთხოვოთ, მოგვიყვებით, როგორ დაუკავშირდით თქვენ რაგბს. მოგესალმებით, მე იასონ სტამაძე ვარ, რაგბის, გორის რაგბის ლომის წვრთნელი. სამწუხარო თემაა, რომ მე ძალიან გვიან შეუვერდი ამ ყველაფერს და გვიან მომიხერდა რაგბთან დაკავშირება. სადღაც მესამე მეორე კურსზე ვიყავი. პირველად მომივიდა გორში ჩამოსული იყო ინგლისელი პიროვნება ტიმატრიჩი. მან შექმნა გუნდი. მივედით ვარჯიში დავიწყეთ, არც წესები უზოდეთ, არაფერი თარგმანებიც აყავდით, განმეორებდა ხოლმე ესებულს. როგორც წერინებდეს ზედახურა იყო ხოლმე, თვითონ უროდა ხოლმე გუდ, ოკეი. მასე ეს ნენელა ეს ბევრი ხალხი იყო თავიდან. ნენელა გაიწვია და დარჩა ეს გუნდი, რომელმაც გააგრძელა ისე ვთქვათ რიგბის თამაში ვარჯიში. გავდა ფეხბურთის აღზევებას კოჩი გავხსენე. კი, არის ჩამოვიდა დიდი ფეხბურთი ქონდა კაც, მუშაობდა აგრობიზნეს ცენტრში და ჰობი ქონდა, ძველი რეგბისტი იყო, ასეთი ხალხს მახსოვს, ყური ქონდა მოჭმული და ეს შიფი ქონდა ჩარწმული ცხვირში და ამგვარად იყო. თქვენ რა გეტყოდით, ბატონო გიორგი, როგორ დავუყურეთ? მოგესალმებით, გიორგი ხმიადაშვილი. მე დავიწყე სადღაც 19 წლისა ასაკში თამაში გორის ჯიქები იყო მაშინ. ჩამოყალიბებული ერთი სეზონი, ორი თამაში ქონდა, რა თამაშები და შემდეგ მოხდა ისე, რომ თბილისის გორის გუნდი დაიშალა, გადავედი თბილისის დინამოში და იქ გავაგრძელე ჩემი სპორტული კარიერა ესე ვთქვათ. წარმატებული სპორტაშორის ჩემპიონები ვართ. პირველ ლიგაში და უმაღლეს ლიგაში ჩემთან ერთად დინამო გახდა 2020 წლამდე. ოქროს მედალის კიდევ ერთ მედალის ვარ. პირველ საფრთხე თქვენი წარი მაგალითად მოდეთ აუცილებლად. რამდენი ხანი არის უშუალოდ გორში გუნდი ლომები შეიქმნა? გორში შეიქმნა 2007 წლიდან ლომები. რატომ მაინც ლომები გაიქცა? ანუ იყო ესეთი გუნდი თბილისის ჩვენი გამგეობის დაფინანსებით ჩამოყალიბდა გორის გუნდი ლომები და იქიდან გამომდინარე სპორტაშორის მე ვთამაშობდი ლომებში და პირველ ლიგაში ჩემპიონები ისე დავამთავრეთ ჩემპიონები ისე დავამთავრეთ სეზონი რომ წაგება არ ქონდა სპორტაშორის გამგეობა და შემდეგ გახდა ეს გუნდი არმია და ეს არმია დღეს მოგეცნიათ როგორ წარმატებული გუნდი. ჩვენ ვიცით, რომ სპეციფიკური სპორტია, სანახაობრივი სპორტია, რაგბი და საქართველოში ძალიან მიყვართ და დიდი ისტორიაც აქვს რაგბის. თქვენი განმოსახედა რამდენად მოთხოვნადია დღეს გორში რაგბი? ესე რომ ვთქვათ, პროექტში გუნდური თამაშია, რაინდების თამაშია, ვაჟკაცური თამაშია და ქართველებს ეს სისხლში გვაქვს და ხასიათია ყველაფერი, მოგოდეს ესე. მე ვფიქრობ, რომ მოთხოვნადია, ძალიან ბევრი ბავშვი ყავს და უფრო ნენელა კიდევ ვიზრდება ეს ბავშვების რაოდენობა და სტადიონზე გადავალ, მე მგონი გასამაგდება და გაუთხმარდება და ასე შემდეგ. ასაგებდა როგორც ყოფილი სპორტსმენი. ყოფილი აქტიური სპორტსმენი. ყოფილი სპორტსმენი არ აქვს ისე. როგორ თქვით თქვენ, აი თქვენი დროს რამდენად უფრო მოთხოვნადი იყო ახალგაზრდა თაობის მხრივ გორში რაგბის სიარული და როგორ რა სიტუაცია დღეს, რამდენი სპორტსმენი ვარჯიშობს დღეს თქვენთან და თუ გაიზარდა ეს რიცხვი? რა თქმა უნდა, მოთხოვნადი ყოველთვის იყო გორში, ჩემ დროსაც იყო მოთხოვნადი, მაგრამ ისეთი როგორც ეხლა გვაქვს, ანუ სტადიონი რა ხანში შენდება და ხოლმე ესეთი პირობები მაშინ არ ქონდა. შენც იყო მოთხოვნა, მაგრამ არ ქონდა, ხელშეწყობა არ ქონდა, ელემენტარული წვრთნელი, კვალიფიცირებული წვრთნელი და ეხლა ვართ და უდგევით. არა მარტო რაგბის ესეთი ჩვენი ბავშვობაში ამათ ასაკებისა რო ვიყავით, ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო და ძალიან ესე კრიზისული სიტუაცია იყო, რომ ბავშვი გარეთ მშობელი ძალიან უჭირდა რომ დაეშვა და ვარჯიშზე ავტობუსი არ იყო, შუქი არ იყო, წყალი არ იყო, გაზი არ იყო და ვინც გამოიარა ეს წლები და ეს პერიოდი და ვინც ნამდვილად სპორტსმენი დარჩა, ძალიან მონდომების გამო რა, ძალიან მონდომებული ბავშვი იყო და აქამდე ეწყობა იმიტომ მოყვა მე ესე ვთქვი. ძალიან ცუდი დრო იყო და ახლა უფრო დიდი სტიმული აქვს ბავშვებს, რომ ლაბათარი ეს ყველაფერი და უფრო მშვიდობა, მოვა, თავისუფლად, არავინ არ გააჩერებს, არავინ არ წაართმევს და ესე.
ასაკთან დაკავშირებით რას გვეთქვით? აი თქვენ ახსენეთ რომ მე მოგიწიათ რაგბში ჩართვა. დღეს რა ხდება გოლში? ამდენი წლიდან შეუძლია ბავშვს დაკავდეს რაგბით. ან თუ არის მე ასაკობრივი შესაძლებლობა. ახლა სპორტაშორის რახან ძალისმიერი სპორტია, სპორტაშორის ერიგდებიან ახალგაზრდა ბავშვებს, ბავშვის მოყვანას. სკოლამდელი ასაკის სპორტაშორის უკეთესია სკოლამდელი ასაკიდან დაიწყო და ვათამაშოთ. ანაბანა ისწავლა. არ არის 6 წლის ბავშვი არ არის როგორც დიდებში არის დაჯახი რობოტისა და იქ უბრალოდ ხალისობენ და ერთობიან და ერთმანეთს იცნობენ და ეს და პინკრუზავშობენ. უნდათ იკვრებიან ცოტა რაღაც მეგობრული და ასე შემდეგ. თან დამეთანხმებით ძალთა თანაბარდობას დაცულია ხარ. 6 წლის ბავშვი 6 წლის ბავშვთან მართლა თამაშობს და არა ორთაბრძოლაში არ არის. არა, რა თქმა უნდა, ეგ აუცილებელი დასაცველია. გასაგებია. და რამდენად ინტენსიურია აი 10 წლის, 11-12 წლის ბავშვების ჩართვა დღეს რაგბში. რა ასაკის მოწაფეები ხართ დღეს? ყავს სხვადასხვის 6 წლის მოწაფეები ყავს სხვადასხვა ასაკისა, 9 წლისა, 10 წლისა, 11 წლისა. ყველა ასაკის ბავშვები ყავს აბსოლუტურად. დღესაც მივიტანეთ საბუთების სკოლაში სამი ბავშვი საბუთი ჩავაბარა და ძალიან ისეთი სიტუაცია რომ თითქმის ყველა ვაჯიზე ახალი ბავშვი მოდის. უფრო პატარებს, უფრო პატარებია ესე ვთქვა, სკოლი და დაწყებითი კლასიკი რა. ყველაზე კარგი და ჩვენი გორის გუნდისთვის არის ყველაზე გაშედეგიან ეს ასაკი და პატარიდან გაიზრდება უფრო მეტად შეიყვარეს უფრო მეტად გრძნობს რა გულს, რაც უფრო ბევრჯერ დაიჭერებს უფრო უკეთესია. თვითონაც სწავლობს ეს ჯანმრთელობას, მოგებულობას სწავლობს. პასუხისმგებლობას სწავლობს თანაგუნდელთან და გუნდურ თამაშს სწავლობს რაც ყველაზე მთავარია. რას გვეტყოდით მაგალითად თქვენს წარმატებებს და მიღწევებს და თუ გაიხსენებთ პირველ წარმატებებს თქვენს გუნდთან დაკავშირებით, არა როგორც მოთამაშე, არამედ როგორც მწვრთნელი. კი ბატონო. იმიტომ რომ ახსენეთ არც თუ ისე დიდი ხანი არის ჩამოყალიბებული. კი ბატონო. სულ რაღაც წელს მივიღეთ პირველი ჩემპიონატში მონაწილეობა. ბელგიის ჩემპიონატია და ყოფილი ჩემპიონატები და ქონდა 7 თვე რაც ეს გუნდი ერთმანეთშია შეთამაშებული, ქონდა რამდენიმე თამაში. ქონდა სპორტაშორის არანაკლებ აი როგორც დიდი გუნდებთან, გამოსტილი გუნდებთან და ტოლსაუდებით, ანუ ჩვენ ძალის ხარჯზე და იმათ გამოსკევას ვარზე მოგვიგეს, ანუ ესე გამოვიდა. არ უშავს ალბათ დავაბრუნოთ ჩვენ ამ მომსწრებას და ჩვენ საუცხოებლად ტოლსა დავთ. ზოგადად ჩემი განმასახებია ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე ვიძახი გორელები საერთოდ ძალისმიერი სპორტსმენები არიან, არა მარტო რაგბში, არამედ ზოგადად ბელგიაში, ბიოგოში ძალისმიერი სპორტსმენები არიან. ყველა მშობელს აინტერესებს და არა მარტო მშობელს, მოწაფეებსაც ვარჯიშის ხანგრძლივობა, ინტენსივობა, განრიგი, რა განრიგით უწევთ მათ ვარჯიში რაგბს. ასე კონკრეტულად გააჩნია რა ასაკისა ბავშვი, უფრო პატარებს, უფრო გართობისკენ არის და ესეთი მაქსიმუმ სიტუაცია ის მოდის ვარჯიშზე გასართობად, მოვიდეს, გაერთოს და წავიდეს, რომ ყველაფერს ნეირა ეხალისო და მიეჩო. დიდებს რა თქმა უნდა თუნდაც ძელდება. ვარჯიში და სადღაც საათ ნახევარი, შეიძლება 2 საათიც კი დასჭირდეს, რომ ზამთარში ისეთი სიტუაცია ხომ სანამ არ დაბრუნდება, ძალიან ნაკლები. გასაგებია. თვითონაც უნდა, ჩვენ კი არ ვაძალეთ, რომ ინა თუ არა დავჭით მასკი, ეს გავაკეთოთ, ეს გავაკეთოთ. ნუ თვითონ არ არის, კონსოლები აზარტული მოგებულები არიან თვითონაც. თუ გიწევთ ხოლმე თბილისის სამყაროდებთან ასპარეზობა და რამდენად დიდ კონკურენციას უწევთ მათ? კი ბატონო, ძალიან საუნიშნე ქონდა ეხლა ლელო მოგესწრება ჩემპიონი ლელო სალასენცე. ქონდა თამაში სულ რაღაც 2 კვირის უკან და კარგი ბრძოლა იყო სპორტაშორის ჩვენებიჭერმა, რაც შეეძლოთ ეს და ბელგიის ასაკში. ბელგიის ასაკში მოვიგეთ არა წავედით 15-ით 25. ნუ არც თუ ისე წუნია მაგში. აი თამაში და იმიტომ რომ ეხლა კვირას მივიდივართ კიდე თბილისში, პატარა საფესტივალო მოიწამოშოს. საფესტივალო არის 2001-2002 უფროსი საფესტივალო და ხვდებით ლოკომოტივს, ხვდებით ხოჩებს ხვდებით და ერთ-ერთი გუნდებს ერთად ეს ჩამოვიდა. აი საუბარი კი იმედის მომარკითხოთ არ შეიძლება. რამდენად იმედის მომცემი თაობა იზრდება დღეს გორში როგორც პროფესიონალებს ისე გითხრა. ძალიან კარგი ბავშვები ყავს, ანუ იმიტომ არ ვიძახით რომ ჩვენი გაზრდები არიან აუცილებელი ყავს ისეთი ჯიგრიან და ჟილიკიან ესე რომ ვთქვათ, გორულად რომ ვთქვათ, ბავშვები და იმედის მომცემები.
იმედიანი ბავშვი. ჩვენ იმედიანად. იხარჯებიან, ბოლომდე იხარჯებიან, აი ვარჯიშებს ბოლომდე მოდი ეს გავაკეთოთ. ხვალ საერთოდ ორშაბათი, ოთხშაბათი პარასკევი გვაქვს ვარჯიშის დღე და თამაშზე უნდა წავედეთ, მოდი ხვალაც მოვიდეთ მას, მოდი შაბათსაც მოვიდეთ კვირას. მინიმუმ 2-3 წელიწადში თვითონ ძალიან მუნდომებულები არიან და ძალიან გულით, სულით იხარჯებიან ბოლომდე. მე თვითონაც დავწუნდი ნამდვილად დღეს ვარჯიშს დავესწარი და ჩვენ მოყოლებელმა ვიცი და ჩვენი სიუჟეტი მათი სულისკვეთება და მათი მონდომება იმ სიუჟეტშიც ნათლად ჩანდა. მე მაინტერესებს უნდა შევეხოთ ამ თემას ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ სპორტი ინფრასტრუქტურისა და პირობების გარეშე არ არსებობია, არც ერთ რეგიონში და არც ერთ ქალაქში. მაინც და მაინც სახარბიელო პირობები არ არის დღეს გოლში რაგბის მხრივ, ამ თემაზე მინდა ორი ოდესით ყურადღება გაანახვილოთ, რა ხდება დღეს გოლში რაგბის მხრივ ინფრასტრუქტურაში და ამ ინტერვარში გულთენზე კუთხით რა დღეს თქვენ ჭირდება. კი ბატონო. რაგბის კავშირი თვითონ აი ამ ასაკისა, ბელგიის ასაკისა თუ ყოველწლიურად ჩემპიონატს საფესტივალოს გვეხმარება ბურთით, ან ბურთები გვამარებს. ბურთები კაბები და ბურთი კაბი რაღაც ეგეთი სიტუაცია დანარჩენი. ერთადერთია ჩვენი ყოფილი დიდი გუნდის ლომების დარჩენილი ინვენტარებით ვსარგებლობთ. მაგრამ ამ ინვენტარს განახლება ჭირდება აუცილებლად. რამდენად გრძნობთ ადგილობრივი ხელისუფლების გამოჩით მომას და თუ გიჭერთ ისინი მხარს და რაღაც განახლებებში დღეს უკვე რომ გავიდით ბელიგაროვის თამაშით მათი დამსახურება მე ესე ვთქვა რა. იყო ეს ვარიანტი რომ შეიძლება გასული იყავი, მაგრამ ფინანსიანად მხოლოდ არაფერს და ძალიან დიდ ჯარიმებთან იყო ყველაფერი. ნუ ასე თუ ის სტადიონი მოგცეს, შტანგები, ძელები დავაყენეთ. რაღაცეები კი ხო, მაგრამ ასე თუ ის უბრალოდ განვიდა ჩვენ გვერდშია. კი, ნუ ხარჯებს ჩვენ მოგეთ. ასაგები. მონიტორიოდეს ითქვით ჩვენ ნაკრების გამოსვლასაც შევეხოთ ინგლისში მსოფლიო თასთან დაკავშირებით, რამდენად როგორც პროფესიონალები, რამდენად ყოველდღიური ხართ და რამდენად დადებითად შეაფასებით მათ გამოსვლას. მე დადებითად შევაფასებ ჩვენი ნაკრების აი ამ გამოსვლა მსოფლიო ჩემპიონატზე, იმიტომ რომ პროგრამა მაქსიმუმად ჩვენ გქონდა დასახული მიზნად. აი ამ ხელა შედეგი ჯერ არ გვსახურა. ესეთი თამაშებით, ესეთი ახალზელანდიას რო ლელოს დავუდოთ, ის უკვე რაღაცა კი დიდი რამეა. იმიტომ რომ ჩვენ არ აქვს ესეთი გამოცდილება ნაციონალური ვებსერის თამაშზე. ის სასწაული თამაში, სასწაული სისწრაფეა. კი, მაგალითად არის. ძალიან დაიხარჯნენ ბიჭები, გული, სული და თქვენ წარმოგიდგენთ ზელანდიასთან თამაშს როგორ გუძური გახდება პირველი აღიარებული მოთამაშე ორივე გუნდში და ჩვენი საუკეთესო მოთამაშე. ძალიან აი ბიჭები არიან, მაგარი სულისკვეთება აქვს და კარგადაც დანიშნა. ხალხური სული გვაჩვენის. იმედი იქნება დღეს კიდევ დავაჯერებთ ამ ყველაფერს. საქართველოს სხვა რაკურსით დაანახეს თან როგორც ინგლისი რაგბის ქვეყანა მართლა არა მარტო ფეხბურთის რაგბის ქვეყანაცა რაგბის დიდი კულტურა აქვს თუმცა მაგარი ასე თქვა მაღალ კვალიფიციური ჩემპიონატები ყავთ და საქართველოს მაგარი ინგლისში გამართულა მსოფლიოს თასზე ნუ კარგი შედეგი უნდა იყოს კარგი შედეგი აქვს და დღეს იმედი მაქვს რომ დააგვირგვინებენ და გარანტიას მოიპოვებენ შემდეგ ჩემპიონატში მონაწილეობის მიღებას. მე მინდა თქვენს მომავალ გეგმებზე ულოდე სიტყვით გვესაუბროთ და ჩვენს მაყურებელს მინდა შევახსენოთ შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ წარმატებულ პერსპექტიულ სპორტსმენებთან, რომელიც იმედი მაქვს აუცილებლად მომავალში ისინი ითამაშებენ ზუსტად ეროვნული ნაკრების მაისურით სხვადასხვა ჩემპიონატებში. თქვენს მომავალ გეგმებზე გვესაუბრეთ ახლა. დიახ, ჩვენი მომავალი გეგმები რა თქმა უნდა დიდი ეს ბაზა რომ გვექნება ჭალის ბაზა აუცილებლად ყველა სკოლიდან, ყველა დღესაც ვიყავით ამ საკითხზე გამგებლობაში და დღესაც იქიდან ხალხი ჯერა ქონდა რომ აუცილებლად ყველა სკოლაში უნდა მივიდეთ. რაც შეიძლება ბევრი ბავშვი უნდა დავასაქმოთ რაგბის. მოვაცილოთ და ასე შემდეგ. მოთხოვნის მინდა რომ რაიონებშიც გავიდეთ და თვითონ რაიონის სკოლებიდანაც წამოვიყვანოთ ეს ახალგაზრდობა და აქვს გულს ეს დიდი პოტენციალი რომ გავზარდოთ შიდა ქართლი მარტო გორისგან ნაშენდება შემოგარაშენებულია. ერთი სიტყვით მე წარმატებები მინდა ვისურვოთ. ნამდვილად მჯერა გორში არის ის პოტენციალი, ეს ენთუზიაზმი, რომელიც მომავალში დიდ წარმატებებს მიღწევს.
ორივე ძალიან დიდი წარმატება მინდა გისურვოთ. მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის. ჩვენ კიდევ 2 წუთში მომავალ პერსპექტიულ სპორტსმენებთან ერთად დაგიბრუნდებით დროებით. დავუბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებელო პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ რომ დღეს რაგბის თემატიკაზე ვსაუბრობთ. ახლა ჩვენ ალეკოსთან და აბერთან ერთად ვისაუბრებთ გორის გუნდი ნომების კაპიტნებთან ერთად ვისაუბრებთ. პირველ რიგში კიდევ თქვენ ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით რომ მოგზაურობთ. მოგიყვებით თქვენ შესაძლოა დავიწყოთ შენი და გავაგრძელოთ შენ. გამარჯობა. მე ვარ აველი ბითაძე. რაგბის თამაში დავიწყე ანუ 11 წლის ასაკში. მე რასტრაბის გავდივარ ან მომწონს ანუ რაგბი. ანუ შენი ჰობი იყო რაგბი და დააყოდი რაგბი, ხო? ასე გეკ შენ ამდენი ხანი გესალმებით, მე ვარ ალეკო ბალაკი. მე რაგბის თამაში დავიწყე მეგობრის რეკომენდაციით, ძირითადად 4 წელი რაგბის თამაშობ, 2007 წელს მივედი, 2011 წელს მივედი. და რა ვიცი, პირველი ვარჯიშიდან ძალიან დამაინტერესდა ეს სპორტი და აუცილებლად ყოველი ახალი ვარჯიშისთვის მომოტივირებულად და უფრო ისეთი მომტივირებულად მიხარდა ვარჯიშის სიარული და ძალიან მოტივირდა პოზიტიურად ყოველი ჩემ ვარჯიშს. აი ხა, თავი ეგა სპორტში რაც იგი ფონდომები შეხედავ, წარმატებების მერე დააყენოს. რას ნიშნავს თქვენთვის იყო გუნდის კაპიტანი? გუნდის კაპიტნობა ეს დიდი პასუხისმგებლობაა პირველ რიგში შენთვის, რომ ანუ შენი გუნდელისთვის შენ უნდა დაუდგე ხარში შეკრა შენი გუნდი და აუც ყველაფერი უნდა ისე გააკეთო როგორც კაპიტანს შეექერება რა თამაშზე მხოლოდ შენ ხარ და შენი გუნდი რა ერთ უსტოთ უნდა შეკრა შენი გუნდი. დემინი ხათია და მოკლედ რატომ მაინც რაგბი? ბავშვობიდან იყო შენში სიყვარული და ამიტომ მიხოდი რაგბი თუ ვინმე განაპირობა მამამ მე ბესპორტზე მივიდა და საქართველოს ნაკრების თამაშს როდესაც შევავლე თვალი ანუ მივხვდი რომ ეს რაგბი ანუ ჩემში იყო რა და მე ჩემ ანუ რაგბის გარეშე ჩემი ცხოვრება არ წარმომიდგენია. ასე გიგე. და მომავალში აპირებად ხო რაგბი? კი, რაგბის გაგრძელებას ვაპირებ მომავალში. ასე გიგე. თქვენ პირველ წარმატებებს თუ გაიხსენებთ, პირველ ერას თუ გაიხსენებთ? რა თქმა უნდა, პირველი წარმატება ეს იყო თიანეთის გუნდთან. აუცი გავუმარჯვეთ, დამსახურებულად გავუმარჯვეთ ასევე და ძალიან სასწაული იყო ჩემი პირველი ერო ზუსტად ამ თამაში მოხდა. შენ თუ გაიხსენებთ, შენ პირველ ერაში თქვენს პირველ წარმატებას, თქვენი გუნდის პირველ წარმატებას? ჩემი გუნდის პირველი წარმატება იყო ანუ ესე ვთქვათ სურამთან, როდესაც ჩემმა გუნდმა გაიტანა და ეს თამაში მოვიგეთ. გასაგებია. ბ-ლიგაში ასპარეზობთ. რამდენად უწევთ თქვენს ოპონენტებს კონკურენციას, მაინც ისინი თქვენზე მეტად გამოცდილი გუნდები არიან, მაგრამ თქვენ ახალი შექმნილები ხართ, მაგრამ მოსახედა რამდენად დიდ კონკურენციას უწევთ მათ. დიახ, ბ-ლიგაში ვასპარეზობთ 7-8-ია ძირითადად და ანუ გამოცდილება ერთმანეთთან შეთამაშება გვაკლია, მაგრამ მაინც ჩვენი ძალის და ჩვენი მონდომების ხარჯზე უწევთ ისე გუნდებს წინააღმდეგოს, როგორც არის ლელო, ლოკომოტივი, რუსთავი და ასე შემდეგ და ვცდილობთ მაინც ჩვენი სათქმელი და ჩვენი გასაკეთებელი თამაშზე გავაკეთოთ. და აკეთებს კიდეც. კი, რა თქმა უნდა. საფესტივალო ლიგაზე რა სიტყვით? თქვენ თუ უწევთ წინააღმდეგობას? კი, ჩვენ წინააღმდეგობას უწევთ კომპონენტებს, ანუ ჩვენ გვაქვს წაგებებიც ასევე და მოგებებიც. ამ ახლახანებში გვაქვს თამაში. და ვაპირებთ რომ ეს თამაშები წარმატებულად დავამთავროთ. საშინაო შეხვედრებს ტენის ხიდის მოვლენაზე. რამდენად კომფორტულია თქვენთვის იქ თამაში და რაღაც დისკომფორტები თუ გექნებათ? ჩვენმა მაყურებელს ნახა, ამასთან სახარბიელო პირობებში აგიწევთ ვარჯიში. რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან სახარბიელო პირობებში ვიწევს ვარჯიში, ასე მოვიტყუები. ამიტომ სოფლის პირობებში ვიწევს ძირითადად ვარჯიში რა, ასე რომ ვთქვათ. ჩვენი მაყურებლის ცნობიერების დასაკმაყოფილებლად მინდა ვთქვა, რომ უბრალოდ გასახდელი წარგობთ. დიახ, გასახდელი წარგობთ და ანუ ბუნებრივი პირობებიდან როცა არის წვიმა, თოვლი რაღაცა უფრო გვიჭირს და უთესი იქნება. კვირდებიან არა ჯარაში გადასვლას? კი, კვირდებიან ამ დეკემბრის ბოლოს. დიახ. და რამდენად იმედის მომცემია, რამდენად განსხვავებული სტიმულით შეძლოთ იქ ვარჯიშს თქვენიერ? დიახ, რა თქმა უნდა, უფრო მოტივირებულად ვიქნებით, გვექნება ჩვენი ტრენაჟერები, უფრო მეტი კომფორტი და ასე რომ უფრო კარგი შემართებით გადავალთ ახალ სტადიონზე და იქნება ასევე კარგი შედეგი, რა თქმა უნდა. ეჭვს არ მეყარებთ. მწვრთნელების კვალიფიკაციასა და დონეზე რაც გვეტყუდით, რამდენად გაყოფილი ხართ მათი გარშით? ჩვენთვის მწვრთნელები ბოლომდე იხარჯებიან, თავს არ ზოგავენ და ჩვენ ასე თუ ისე მათ უფასებთ ამ შრომას. მართალია ზოგჯერ ანუ წაგებების გვაქვს და მოგებებიც, მაგრამ ანუ საბოლოოდ უფრო ჩვენი კმაყოფილები არიან მწვრთნელები. აღნიშნეს კიდეც პირველ რიგში. ერას გვეტყოდით მწვრთნელებს. აუც დავამატებ ასევე რომ ანუ ძალიან იხარჯებიან და მთელ გულს და გულისხმობს ჩვენზე არიან რომ აღზარდების სპორტსმენები და გამოვიდნენ საქართველოს როგორც კარგი მამულიშვილები.
და არა მარტო მწვრთნელებისგან და თქვენგან შედგება გუნდი, თქვენს გუნდელებზეც უნდა თორემ სიტყვა დაიწყე შენ და გუნდში ისეთი ატმოსფეროა, რომ ყველა ერთმანეთის მეგობარი, ყველა ერთმანეთის გატანას ცდილობს და ერთმანეთად არის გუნდი შექმნილი და ძალიან מחარებს და ძალიან პოზიტიური არის ეს. აუცილებლად თამაშებიც აისახება, რა თქმა უნდა, და უკეთესი შედეგებიც გვექნება. მაყურებელი სულისკვეთებაში გადმოდის თქვენი მუხტი დამიჯერე, როცა ასე მომართული ხარ თამაშებისგან. შენ რა სიტყვა შენს გუნდელებზე როგორც კაპიტანი, როგორც შეაფასებ მათ გარჯას, მათ თამაშს? ჩვენ გუნდელები ბოლომდე ვიხარჯებით თამაშებზე, ჩემი გუნდი არის როგორ ვთქვა საფესტივალო ლიგაში ასპარეზობს და საფესტივალო ლიგაში ასპარეზობს და ასე თუ ისე ბევრი წარმატებები გვაქვს. და ჩემი გუნდით მაყოფილია ჩვენს და ჩვენს რომ მოგებებით შეიძლება დავამატო. რაგბის არის გუნდური სპორტი და თამაშს მხოლოდ ერთი მოთამაშე ვერ მოიგებს. თუ შენ გუნდელი უკიდან არ მოყვარდა, ანუ გუნდურობა მთავარი და აუცილებელი. ნამდვილად თქვენში მიჭერბო ის მუხტი, ის სტიმული, რაც კაპიტანმა თავის გუნდელებს მომიცეთ და ასე გისურვებთ ყოველთვის წარმატებულ თამაშს. მე მაინც მაყურებლის მხრივ რა ხდება თქვენს თამაშებზე თუ დადის მაყურებელი მშობლების გარდა თუ დადიან დაინტერესებული ხალხი. მაყურებელი ძირითადად რომ ვთქვა პირობების და გამო ალბათ რომ არ გვაქვს ტრიბუნა არ არის რომ კომფორტულად იქცეს მაყურებელმა, მაგრამ მშობლები, დედმამიშვილები მაინც ჩვენს გვერდით არიან ყოველ თამაშზე ხომობობენ მთელი გუნდი. ახლა მოდი ცოტა მსოფლიო მასშტაბით გავიგეთ და საქართველოს გამოსვლაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ მთელი ქვეყანა და მით უმეტეს რაგბიში ჩართული სპორტსმენები გულშემატკივრებთ საქართველოს. როგორ შეაფასებთ შენ მათ გამოსვლას და რამდენად სტიმულის მომცემია მათი ასეთი წარმატებული თამაში თქვენთვის? ჩვენთვის მათ წარმატებულ თამაშს ძალიან დიდი სტიმულია. საქართველოს ნაკრებმა მსოფლიო ასპარეზზე წარმატებულად დაიწყო ტონგასთან თამაშით. ჩვენ ტონგა დავამარცხეთ, შემდეგ მართალია არგენტინასთან გვქონდა თამაშის მართალია წავაგეთ, მაგრამ ასე რომ ყოველთვის ხდება ან წააგებ ან მოიგებ. ძლიერი კონკურენტებია. კი, ძლიერი კონკურენტებია, მაგალითად ჯგუფში ვიყავ ახალი ზელანდია, მცირე შანსი მქონდა მოგების ზელანდიასთან და ჩვენ რომ დავუდეთ, ეგ უკვე დიდი წარმატება. 100% შენ ასე ვთქვი. აუც მინდა მივულოს საქართველოს ნაკრების თითოეულ წევს ეს გამარჯვებები რაც იყო, ანუ ჯგუფში მესამე ადგილის დაკავება ეს არის ძალიან დიდი შედეგი. გაუჭირდებათ ტონგას, ფიჯის, სამოას ისეთ გუნდებს, რომელიც ჩვენზე მეტად გამოცდილები არიან, კუნძულელები არიან და რა ვიცი, ანუ წარმატებები დღესაღამოს ყველა ერთად ჩვენ ვართ მე-16 მოთამაშეები. ვართ ნამდვილად ერთად. როგორც ვიცი თქვენ ერთად უყურებთ ხოლმე თამაშებს და შემდეგ განიხილავთ. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ თამაში და რა თქმა უნდა ერთად შევიკრიბებით ყოველ თამაშის შემდეგ, ჩვენი თამაშის შემდეგ ასევე და ასევე ნაკრებების თამაშის შემდეგ და განვიხილავთ რა იყო დადებითი მხარე, რა იყო უარყოფითი მხარე და ამ ყველაფერს შემდეგ ვაანალიზებთ და შემდეგ თამაში გამოვასწორებთ ყველას. ბიჭები, როგორც ვიცით, პერსპექტივა თქვენ გაქვთ და თქვენთან საუბარში მე გავიგე, რომ გორიდან არიან ისეთი სპორტსმენები, რომელიც უმაღლეს ლიგაში თბილისში ასპარეზობენ. თქვენ თუ აპირებთ მომავალში გააგრძელოთ რაგბით დაკავდეთ და პროფესიულ ლიგებში ითამაშოთ? კი, მე ვაპირებ, ჩემი ოცნება რომ ამ რაგბიში წარმატებას მივახციო და საქართველოს ნაკრებში ვითამაშო, რომ სოფლიოზე გავედით და წარმატებები გქონდეს რაგბიში, თლიან საქართველოს. რომელს ყველაფერი შრომიდან გამომდინარე უნდა ვიშრომოთ, ვივარჯიშოთ და შემდეგ რა თქმა უნდა, მაუწყებლობებში ჩემ გუნდთან გავხდეთ ჩემპიონი და შემდეგ ასევე გადავიდეთ თბილისში და ჩემი პროფესიული კარიერა გავაგრძელო უფრო ფართო მასშტაბებით. ეთანხმება აბსოლუტურად და მე მჯერა, მართლა მჯერა, რომ თქვენ დიდ წარმატებებს მიაღწევთ. უბრალოდ კიდევ ერთხელ აღნიშნულე, რომ ასეთ ენთუზიაზმით ახსავსე ადამიანებს, სპორტსმენებს უნდა შესაბამისი პირობები, რადგან სპორტი ისეთი სახეობაა, პირობა თუ არ გაქვს რაოდენადაც მონდომები არ უნდა იყო წარმატებას ვერ მიაღწევ ფიზიკურად. მე გისურვებთ, რომ მარეგა დასულიყავით იმ თანამედროვე სტანდარტებზე, რასაც ინფრასტრუქტურა ქვია, რასაც ის აქსესუარები ქვია, მალე გქონოდეთ თქვენი უბრალოდ საკუთარი გასახდები და საკუთარი ხელოვნურსაფარიანი მოედანი, სადაც წელიწადის ყველა პერიოდში მოგიწევთ ვარჯიში. ამ ახალგაზრდებს ნამდვილად არ აკეთებთ მონდომება, წარმატებებს გისურვებთ, მართლა ძალიან გამიხარდათ დღეს რომ მოხვედით და თქვენი აი ესეთი ვაჟკაცური სულისკვეთება გაუზიარეთ ჩვენს მაყურებელს. წარმატებები მადლობა ხმძანებისთვის.